წყაროს ასდავს. გენაცვალეთ ყველას. სულ ყველას, ვინც მე მისმენს და ვინც არ მისმენს, ყველას მოგესალმებით. თბილისიდან, გულიდან, დედაქალაქიდან, რაც ყველაზე მაგარი გამაჩნია. კაროჩე, ძმებო, მოგმართავთ რა. ერთ საქმეს ვემსახურებით რა. ზურიკო, გეუნები ძმა. გუდი, შენც გეუნები ჩემო ძმაო და შურიკ, შენც. მსმენელი ელოდება რა თქვენგან ვეშს რა. თქვენგან აი გამოწვევა თუ გადაწვევა თუ რავი, ოფიციალური ვიზიტი რა ჰიპ-ჰოპში რაღაცა გავაკეთოთ რა, მსმენელი ყავს ხო? და გველოდებიან ძმაო. ეს უნდა გაკეთდეს რა, ასეა თუ ისე თუ ისეა თუ ასე რა. გვისმენენ, მადლობა უნდა ვთქვათ და სმენაც ნიჭია რა. მე მოგმართავთ როგორც ძმებს, ძმაო, არანაირი რაღაცა მიმართვა და რაღაცა გადამართვა არ არის, ხო? იმენა, იმიტომ ვაკეთებ ამას, გინდათ მიმართვა და არ გვინდ ძმებო, რავი, გაკეთდეს რა. თუ შეგიძლიათ და თავისთავად თუ არაფერი ისეთი ხელს არ გიშლით, რომ რავი, თო რა რაღაცა არ გიშლით რა, პირადულში ხელს, ძმებო, რომ კაროჩე რა. გაკეთდეს რა. იტოგში იმის თქმა მინდა, რომ გენაცვალეთ ყველას, აი მაგის თქმა მინდა, მოგიცი. ჰე. One minute. კაროჩე, იტოგში რავე რა. ვთქვათ არა რაღაც შე. ბაზარი არა აქ. ვაფარებდი, ხო? პრივიჩკების დედა შენ. კაროჩე, რაც რაღაცა ვთქვათ იტოგში, რაღაცა, აი რაღაცა ვთქვათ რა. აა რაღაცა ვთქვათ. სურიკო მიდი ჩემო ძმაო მიდი ლეხე თენ-თენი დაჩეხე მოგესალმებით ოთახიდან არა მარტო ოთახიდან ჩვენი კუთხიდან ჩვენი საძმოდან. იო სურიკო მიდი კურო მიდი კურო ლეხე მე მოგესალმებით თენ-თენა დაჩეხე ჩვენ ჩვენები ვართ არასხვისები ვართ გაითვალისწინეთ გმირები ვართ იმ საქმის რომელსაც ვემსახურები რომელსაც მე მოუკვდები. და დილით და ღამით და ღამით და დილით ნუ გიკვირთ ჩემი რეპი იმიტომ რომ არ მახურავს ბევრნაირად რაღაც ჩაჩაჩულიკები თუნდაც თავზე თუნდაც რაღაცა და საუბარი ზღვაზე პლაჟზე ქალებზე ზმანებზე რაღაც იმაზე რომ მაინც არ მაინტერესებს არასდროს და არ დამაინტერესება იცოდე მე უნდა მიცნობდე რომ ბოლომდე შენ ჩემი იცოდე. ვემსახუროთ ჰიპ-ჰოპს ჩემი მუსიკაც ხომ ამას ითხოვს აუ. რავი, რაც გამომივიდა უცებ, თათარი ახლათ რა, თბილისურად, ქალაქურად, ძმაკაცურად და რაც სწორია, რაც მართალია რა. არასდროს ზურგი არ ვაქციოთ სიმართლეს. ეგ არის და ეგ. მიყვარხართ.